ზუგდიდის რაიონულ სასამართლომ ზუგდიდში საქართველოს ბანკის ფილიალზე თავდასხმაში ბრალდებულ ბადრი ესებუას 13 წლით პატიმრობა შეუფარდა. ესებუას საქმის არსებითი განხილვა დღეს დასრულდა. მოსამართლემ სრულად დააკმაყოფილა პროკურატურის მოთხოვნა. ბადრი ესებუას ბრალად ედება 2020 წლის 21 ოქტომბერს საქართველოს ბანკის ფილიალზე თავდასხმა და მძევლების აყვანა. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 216, 323 და 329 მუხლებით მიმდინარეობდა, რაც ტერორისტულ აქტს მძევლად ხელში ჩაგდებას ტერორისტული ბიზნით და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას გულისხმობს. ბადრი ესებუა ბანკზე თავდასხმის ბრალს არ აღიარებს, ის 2023 წლის 8 თებერვალს დააკავეს.